პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმრები არიან ანა ნაცვლიშვილი ლელო საქართველოსთვის ნონა მამულაშვილი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და მინდა იმ პროცესზე ვისაუბროთ რასაც გადის ახლა ოპოზიცია დასავლელი პარტნიორები ბოლო დღეებში მუდმივად მოუწოდებენ ნაციონალურ მოძრაობას შევიდეს პარლამენტში და ქართულად ცნებას განახორციელოს რეფორმები შარმშელის დოკუმენტზე ხელმოწერა იყო მხოლოდ რაღაცის დასასრული და რაღაც ახალი პროცესის დასაწყისი, რომელიც არ არის მარტივი და ოპოზიცია ძალიან რთულად გადის ამ გზას. Და ბევრი რამ წერია იქ ისეთი, რაც ავტომატურად არ იგულისხმება, როგორც აღმოაჩინეთ, ამნისტიაც კი ძალიან რთული საკითხი ყოფილა და არა ისეთი მარტივი, როგორც გვეგონა. Იქ წერია, რომ არის გადაწარებელი საარჩევნო რეფორმა, მართლმსაჯულების რეფორმა და ოპოზიციამ უნდა მიაღწიოს იმას, რომ მოიგოს ადგილობრივი არჩევნები, ხო? Ანუ ეს ყველაფერი არის ძალიან რთული, თუმცა ჯერჯერობით ოპოზიციას შორის მიმდინარეობს დუღილი და ძალიან მნიშვნელოვანია შევა თუ არა ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში. ეს შესავალი გავაკეთე იმისთვის, რომ მე დაგისვათ კითხვები, რაც მაქვს ამ პროცესთან დაკავშირებით. ქალტონონა, თქვენ კითხავთ პირველ რიგში. Ძალიან გაუგებარია საბოლოოდ ნაციონალური მოძრაობის პოზიცია პირადად ჩემთვის. მისი წევრების ნაწილი ამბობს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია შესვლა პარლამენტში და მუშაობა შემდეგ საკითხებზე, რაც მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, თუმცა თქვენი მხარდამჭერების ნაწილი არის ძალიან რადიკალური, მათ შორის თქვენი წევრების ნაწილიც არის ძალიან რადიკალური და ისინი თვლიან, რომ არ უნდა შეხვიდეთ ამ პარლამენტში. Რაზე იქნება დამოკიდებული, მოდი ჯერ ეს გითხარით, ნაციონალური მოძრაობის გაწყვეტილება საბოლოო ჯამში, ნიკამელი არის თავისუფალი, კი ბატონო. ამნისტია მოგწონს თუ არ მოგწონს, ალბათ იქნება მიღებული ოცნების დაინიცირებული პროექტი, ალბათ მცირედი კორექტივებით. აი ამ ფონზე რა სიტყვა. კონსენსუსზე რა თქმა უნდა დამოკიდებული და მთლიანად ამ პარტიის ხიბლიც არის იმაში, რომ ყველას განსხვავებული აზრი, აზრის უფლება გვაქვს, ჩვენ არა ვართ კომუნისტური ოცნება და შესაბამისად ყველა ვაფიქსირებთ ჩვენს აზრს და ნუ რაღაც ეტაპზე მივალთ კონსენსუსამდე. ახლა ჩემი პირადი აზრი არის, რომ უნდა აუცილებლად შევიდეთ და გამოვიყენოთ ეს ტრიბუნაც იმისათვის, რომ ქართულ ოცნებას აქედანაც შეუქმნათ დისკომფორტი და რაც არ გამორიცხავს სხვა მეთოდებით ბრძოლასაც იგივე დემონსტრაციებით, იგივე საერთაშორისო პარტნიორებთან თანამშრომლობით და უფრო მეტი აქცენტის გადმოტანით ქართულ ოცნების ქმედებებზე რა საქართველოში ნახეთ ახლა ადმინისტრაციულ კანონდარ ადმინისტრაციულ კოდექსში რაც ცვლილებები შეიტანეს ამაზე როგორი მკაფიო რეაქცია ქონდათ ამაზე უფრო მეტ ყურადღებას გავამახვილებინებთ ჩვენს პარტნიორებს ამიტომ ამ ეტაპზე ჩემი მოსაზრება არის, რომ აუცილებელია, რომ ჩვენ ვიყოთ წარმოდგენილები პარლამენტში და იქიდან გავაგრძელოთ ბრძოლა. კი ბატონო, ეს გადაწყვეტილება სავარაუდოდ ერთ კვირაში იქნება. დაახლოებით. ქალტონანა, თქვენ მინდა გკითხოთ, ოპოზიციის ის ნაწილი, რომელმაც იჩქარა შალმიშელის დოკუმენტზე ხელმოწერა, რაღაცა გაცილებით დიდ პასუხისგებლობას ატარებს, მე მგონი, და ყველაფერზე თქვენ მოგიწევთ ხოლმე მე პასუხების გაცემა, თუნდაც თქვენი კოლეგების წინაშე, რომლებიც მუდმივად გამოიშვენენ ხელს რაღაცა თუ ისე არ წავიდა, როგორც ისურვებდა ოპოზიციურად განწყობილი ნაწილი ჩვენი საზოგადოების, ან დანარჩენი ოპოზიცია და ბევრი ნაღმი გელოდებათ გზაზე, ხო? ანუ ეს შეთანხმება არის შესასრულებელი. მაგალითად, თქვენ იყავით ხო კაჭრეთში იყო, ხო? დიახ. საარჩევნო კოდექსზე მუშაობდით. აი, იქაც ოცნებამ შემოაგდო ისეთი თემა, რამაც არია სიტუაცია, თითქოს რაღაც შეთანხმებულად მიდიოდა ხო პროექტზე მუშაობა, მაგრამ უცებ შემოაგდო თემა, რომელიც აი მიხელ სააკაშვილის პოლიტიკაში მონაწილეობის აკრძალვას ეხება. ამნისტიაზე რაც გამოვიდა, ნახეთ ხო, რამდენად გაქვთ იმედი, რომ აი რაღაცნაირად ბოლომდე გაიყვანთ ამ შეთანხმებას, თქვენ ხო ამისთვის შეხვედით პარლამენტში და ეს გინდათ რომ გააკეთოთ? Მადლობა ნინო, საკი ამ კითხვისთვის. პირველ რიგში დავიწყებ იმის აღნიშვნით, რომ ჩვენ რომ ამ შეთანხმებაზე ხელი არ მოგვეწერა, ახლა ამ სტუდიაში სულ სხვა ტიპის საუბარი იქნებოდა. ნიკამელი არ იქნებოდა გარეთ, ადგილობრივი თვითმმართველობაზე საუბარი იქნებოდა სასაცილო ამ მოწვევის თვალში, იმიტომ რომ თუ გადის ოპოზიცია და ახლა უკვე საუბარი არის ერთ-ერთი მთავარი ცხელი თემა ამ დღეებში არის ის რა სტრატეგიით უნდა გავიდეს ოპოზიცია, მაგრამ თავად ის მოცემულობა რომ ამაზე სერიოზულად მსჯელობთ და ეს შესაძლებელია გახადა მიშელის შეთანხმებაზე ხელმოწერა, იმიტომ რომ თუ არ ჩნდება პერსპექტივა, ახლა ერთი კვირაა ჯერ ხო რაც შევედით, ამიტომ ცხადია რომ ერთ კვირაში რეფორმები არ ხდება, მით უმეტეს 30 წლის გაფუჭებული საქმე ერთ კვირაში არ სწორდება, მაგრამ რომ არა ეს შეთანხმება და გზა რომ საარჩევნო სისტემა რადიკალურად შეიცვალოს, სასამართლოს ცვლილებები დაიწყოს და ასე შემდეგ,
საერთოდ ვერ ვისაუბრებდი ჩვენ თვითმმართველობაზე. ხო, მაშინ უნდა გვეთქვა ამ მრჩევლისთვის, რომ გატყუებთ ახლა იმიტომ, რომ 31 ოქტომბრის არჩევნების მერე თუ არაფერი იცვლება საარჩევნო სისტემაში, მაშინ რა ლოგიკით ვიღებთ მონაწილეობას თვითმმართველობაში? ხო, მართალია? Ну, ამავე დროს ახლა ორი ადამიანი, ორი პოლიტპატიმარი იქნებოდა ციხეში, რაც კიდევ უფრო მძიმე ვითარებას ქმნიდა, ვიდრე დღეს გვაქვს. ხო, ეს ხო ბატონო, იყო ჩიხი, თუმცა დღესაც არ არის მაინც და მაინც ეს ნინო ქეხო გაჯვარედინი, სადაც არჩევანი არის რომელ მხარეს წახვიდე? დიდი ხანი, ხო, ძალიან უფრო დიდი ხანი ვიდრე მედანონა პოლიტიკაში, ხომ? თქვენ ხო ძალიან კარგად იცით, რომ ამ ქვეყანაში ბევრი თერში ვთქვი და ამ ტერმინს არ გავწდები, იმედი მაქვს ჩემი კორექტულობის. 30 წელია ობიადევს ამ ქვეყნის სახელმწიფო ინსტიტუტებს, ხო? ზოგჯერ უფრო სქელი, ზოგჯერ უფრო ნაკლები, მაგრამ ხა 30 წელი რაც ინგრეოდა აი საარჩევნო სისტემა მაგალითად და კაჭჭაცის მოგიყვებით, იმიტომ რომ როგორც ჩანს, ნუ არ იყო ეს შეხვედრა საჯარო და გარეთ რაც გამოდის ზოგჯერ სხვაგან წყობებს ვადებს. 30 წელი საარჩევნო სისტემა ამ ქვეყანაში მუდმივად იყო აწყობილი იმაზე, რომ ვინც ძალაუფლებაში იყო, ანუ მოქმედი ხელისუფლება, მას ქონოდა ყველა ფორმალური და არაფორმალური ბერკეტი, რომ დარჩენილიყო ძალაუფლებაში. არის ახლა შანსი რომ შეიცვალოს? პირველად ესეც ხოლოდ რაღაცა შანსი, რა თქმა უნდა, არის ამ შანსი. თუ ერთმანეთის ჭამაში გავფლანგავთ, მაშინ ეს შანსი დაიკარგება. ამიტომ რას ვამბობ? ეხა მაგალითად ამ შეთანხმებაში, მიშელის შეთანხმებაში არის საკითხები, რომელთა ადვოკატირებას მაგალითად ის ორგანიზაცია, რომელსაც მე 3 წელი ხელმძღვანელობდი, მქონდა ამის ბედნიერება 25 წელია უწევს ადვოკატირებას. ეუთო ოდირი 20 წელია ერთი და იგივე რეკომენდაციას გვაძლევს და არასდროს არც ერთმა ხელისუფლებამ არ აიღო პასუხი. ანუ ახლა ოცნებას დათმობინეთ ესეთი რამ, რაც ძალიან ძვირფასია და აქამდე. არა, ხელი მოვაწერინეთ, რომ უნდა დათმოს. ახლა ამას ჭირდება ბრძოლა. ბრძოლა ჭირდება ამას. ასე თავისით არ თავისით ხელსაც არ აწერდა. ეხლა იმ ადამიანების გასაგონად, ვინც ამბობს, რომ ეს არაფერს არ ცვლის, მაშინ რატო თუ ეს არაფერს არ შეცვლის, რატომ არ აწერდა ოცნება ხელს და რატომ იყო ამ ხელა მედიაცია საჭირო? ანუ ამას თუ მივაღწევ საარჩევნო თემას, არა, მოდი სიზუსტისთვის მე ვიტყვი აუცილებლად, რომ საარჩევნო ნაწილს ის თავიდანვე აწერდა ხელს და საერთოდ შარლ მიშელიც არ იყო ჩამოსული, რომ აგერ ელისაშვილს და გირჩს მოუწერა საარჩევნო თემაზე ხელი და არა, არა, რის გამოც მაქსკოს აი შევიდნენ, ამიტომ შევიდნენ პარლამენტში, რომ რაზეც მოუწერა ხელი მაგ დასწრნა საარჩევნო ცვლილებებზე, ხო, მოუწერა ცვლილებებზე, რომ მოუწერა აი მაგ საარჩევნო ცვლილებებზე, რაზეც ხელი მოუწერა, ეგ გაიგზავნა ვენეციის კომისიაში და მსგავსი კრიტიკული დასკვნა, როგორც მაგ ცვლილებებზე, რაზეც ხელი მოუწერა ოცნებამ, ჩამოვიდა ვენეციის კომისიიდან, ბევრი არ მახსოვს. ანუ ეს სხვა არის და ეს უფრო კარგია ამას ამბობ. ეს არის გაცილებით უფრო, იქ არის რაღაცა მონახაზი, რომელზეც ახლა უნდა გახდეს სერიოზული დაემატო სერიოზული ცვლილებები, იმიტომ რომ იმაზე ძალიან კრიტიკული დასკვნა გამოგზავნა ვენეციის კომისიამ, თქვა რომ ეს არაფერი არ არისო. ეს დასკვნა არსებობს, ხელმისაწვდომია, ქართულად თარგმნინე თუ არა არ ვიცი, მაგრამ ინგლისურად ხელმისაწვდომია. ანუ ყველა პუნქტზე მათ შორის არა, ასე ცალსახა თუ არ ყოფით, არ იწამე როგორც მახსოვს, რაღაცა დადებითი რაღაცები თუ ახო არა, არ მახსოვს დეტალები და ამიტომ რაღაცა შეიყო რომ წინსვლაო, მაგრამ ანუ რისით კი ამიტომ ის რაც ამბობთ, რომ ამ რევოლუციური კოდექსი უნდა ყოფილიყო და ის რაც წერია, რაზეც მეორე პასუხისგებლობის ხელის მოწერა მოუწია ოცნებას, რადიკალურად განსხვავებული საარჩევნო ცვლილებებია, რადიკალურად განსხვავებული. ეხლა ჩვენ თელი ძალის ხმევა და მე מחარებს ნონას პოზიცია და ვიცი რომ მარტო არ არის ნონა, თელი ძალის ხმევა ყველამ უნდა მიმართოთ იქეთკენ, რომ ეს შეთანხმება შესრულდეს. ახლა კიდე ერთი პრინციპული საკითხი მინდა დავაფიქსირო, ხომ? თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ჩვენ რაკი ავიღეთ პასუხისმგებლობა, მეტი, მაგრამ ჩვენ ავიღეთ ეს პასუხისმგებლობა. ახლა საკითხის ასე დაყენებას, რომ აბა ვნახოთ ოპოზიცია თავს რას გაართმევს. მე კი არ ჩემს მიმართ კი არ აღვიქვა მამას არასწორ დამოკიდებულებად. ამ შეთანხმების შესრულება ვის ინტერესშია? ქვეყნის, ხო? ჩემს ინტერესში ხوار არის მარტო? თქვენს ინტერესშია, ნონას ინტერესშია, მაყურებლის ინტერესშია, იმიტომ რომ ამას მიყავს უკეთესი ქვეყნისკენ. კი ბატონო, ამიტომ კარგად უნდა გესმოდეს, მათ შორის დღეს ბატონმა დანიელსონმა გააკეთა მნიშვნელოვანი განცხადება, ამ კაცს უკვე მთელი საქართველო ვიცნობთ. მან თქვა, რომ ევროკავშირის ხარდაჭერა, როგორც ფინანსური, ასევე პოლიტიკური, პირდაპირ მიბმული იქნება შეთანხმების შესრულების ხარისხს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ძალი. ანუ ეს ოცნებას ეხებოდა უფრო, ვიდრე ოპოზიციას თუ ოპოზიციასაც ეხებოდა. სპექტრსაც ცხადია, რომ აქვს პასუხისგებლობა, მაგრამ თავარი ხო ვისაც უმრავლესობა აქვს პარლამენტში ოცნებაა და მას ეხება. ხა კაჭრეცა მინდა ძალიან მოკლედ გითხრათ. ძანეთ და მერქავტონოვის თემაზე. ესე იგი, მე მინდა გითხრათ, რომ დისონანსი ამ საკითხს არ შემოუტანია, მანამდეც ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი იყო, უბრალოდ ეს გამოვიდა მედიასთან და ცხადია, რომ მედია ამ საკითხს მეტი ყურადღება დაუთმო. ამ შეხვედრაზე ვიყავი პირველივე წუთიდან
და ბევრი თემა იყო, რომელზეც ცხადია, რომ მარტივად ხელისუფლება ამას არ დათმობს და მინდა გითხრათ, რომ ჩვენს ძალიან ნათლად გავაგებინეთ, რომ არც ჩვენ დავთმობთ. იქ რაც არის გაწერილი საარჩევნო ნაწილში. იმის მიღმა რაღაცებს ართმობს თუ იქ რაც წერია იმასაც ართმობს. არა, იმის შესრულებას კანონში როგორ კანონში როგორ ჩაიწერება და ასე შემდეგ, აქ ასე რომ ვთქვათ, ეს ნიშნული სამუშაო ახლა გასაწევი, რომ ზუსტად ისე ჩაიწეროს კანონში, რომ პოლიტიკური ნაწილი შეთანხმებისა გადმოვიდეს და ბევრი საკითხი არის დეტალურად გასაწერი, თუ დეტალურად არ გაიწერება ეს ასე. ანუ ამნისტიის მსგავსად იქაც ხო არ იძლევა საშუალებას ის ჩანაწერები, რომ ოცნებამ თავისებურად ჩაწეროს რაღაცა. ისე ამნისტიის თემისგან განსხვავებით, რომელიც კონცეპტუალურად სხვა თემა არის, აქ გაცილებით უფრო დეტალიზებულია საარჩევნო საკითხები, ეს უფრო ცნობილი თემა. ამნისტია არის პოლიტიკური დისკრეცია. ვერ ჩაგიწერ შენებურ კავშირი, რომ ასე გააკეთე, ან ისე გააკეთე, იცით თქვენ, რომ მათ შორის მე მგონი სალომე სამადაშვილმა საჯაროდაც თქვა, რომ იყო ასეთი ინიციატივა, რომ კანონ პროექტი ამნისტიის დართოდა შეთანხმებას, მაგრამ მათ თქვეს, რომ ეს თქვენ უნდა გააკეთოთ. რაღაც საარჩევნო საკითხები ცოტა სხვა რაღაცა, მანდ არსებობს საერთაშორისო კარგი სტანდარტები, ვიგივე ეუთო 20 წელი როგორ უნდა გაკეთოთ, ესე გააკეთოთ, რომ მოხდეს რეკომენდაცია კონკრეტული. არა, ხოდ რეკომენდაცია ამაზე ხელი აქვს ქართულ ცნობას მოწერილი. კი ბატონო. და ამას დააკვირდება ზუსტად ეროკაში. ანუ კატრეჩი რა ხდებოდა, რამე დაპირისპირება იყო კიდე სხვა საკითხებზე თუ პირიქით კარგად მიდიოდა ყველა? რაცამ ვიღაცას სახე უნდა ჩამოახიოს, რომ დაადასტუროს, რომ ნამდვილად ოპოზიციაა და ნამდვილად მწვავე ტიბრძვის რაღაცებისთვის, ახლა მე არავისთვის სახის ჩამოხავას არ აქვს. არისო ეს პრობლემა, ის საკითხი არისო. არა, ესეც იყო და ბევრიც იყო მაგას გეოვნებით, ანუ ეს ერთადერთი საკითხი კი არისო. რა თქმა უნდა, იქ იყო საკითხები, მიუხედავად იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობა ვინაიდან არ არის ჯერჯერობით შემოერთებული და არც პარლამენტში არ იყო ამ შეხვედრაზე, მაგრამ საკითხები, რომლებიც მათი პარტიის ინტერესებს, თქვათ, დაიცავდა ან არ დაიცავდა, საიმედო ხელში იყო ამის თემა. მაგრამ ახლა ამაზე სალაპარაკოთ აქ არ მოსულა. ეს არისო ერთადერთი თემა ამის თემა მინდა. სხვა თემებიც არის, რომლებიც არანაკლებ გავლენას მოახდენს საარჩევნო გარემოზე და ამ თემებზე იყო იქ ძალიან ესეთი კაცრად, მკაფიოდ გაჭრილი პროპოზიციების დაფიქსირება. ეს სამუშაო შეხვედრა იყო შეთანხმება. მე მაინტერესებს კავკასიაში კითხო, ნაციონალურ მოძრაობას როგორ წარმოუდგენია ამ შეთანხმებასთან შეერთება არ შეერთების საკითხი, უფრო დეტალურად რო გითხრათ თუ შეიძლება. შეიძლება პარლამენტში შევიდეს ნაციონალური მოძრაობა, ამას განიხილავთ, თუმცა შეთანხმებაზე ხელმოწერას მე მგონი არ განიხილავთ, ხო? თუ როგორ არის ეს ამბავი? სხვადასხვა მოსაზრებები არის, ანუ თუ მოაწერეთ ხელი მაშინ თქვენც იზიარეთ პასუხისგებლობას, იგივე ამნისტიის საკითხთან დაკავშირებთ, ასე არ გამოდის და ყველაფერთან დაკავშირებთ. აი ეს ამბავი როგორ იქნება? შეიძლება რომ ხელმოუწერლად შეხვიდეთ უბრალოდ პარლამენტში. სხვადასხვა ვერსიები გვაქვს, ყველას განვეხილავთ. ახლა ამ ეტაპზე არ აქვს ჩამოყალიბებული ვერსია, როგორ მოხდება ჩვენი შესვლა პარლამენტში, თუ მოხდება და შესაბამისად მე ვერ გავაკეთებ ამაზე კომენტარს, იმიტომ რომ სანამ არ გვექნება ჩვენ ჩამოყალიბებული პოზიცია, ამაზე ცოტანა ადრე იქნება საუბარი, მაგრამ ნუ სხვადასხვა ვერსიები რა თქმა უნდა განიხილება, მათ შორის ეგეც რაც თქვენ ახსენეთ. რა რომ არ მოაწეროთ და ისე შეხვიდეთ, თუ მოაწეროთ ხელი ამ შეთანხმებას, რა არის განსაზღვრული ფაქტორი თქვენთვის ამ შემთხვევაში? ჯერჯერობით ვართ კონსულტაციების პერიოდში, ამიტომ ამას ესე საჯაროდ ვერ ვიტყვი რა კონკრეტულად რა დეტალებზე ვსაუბრობთ იქ, იმიტომ რომ ახლა ეს არის პროცესი. ამ თქვენი აზრი გითხარით, თქვენ ხო იქ ერთი ხმის უფლება გაქვთ თუ როგორც არის, ხო? არა, მე არ ვარ პოლიციის წევრი, ამ ხმის უფლება. რას გუნდი როცა განიხილავს ამას, თქვენ რას იტყვით? კვითიკ მაგალითად თქვენი აზრი გვითხარით, რა თქმა უნდა, მე პარტიის პოზიციას არ ვქვი, მნიშვნელოვანია რომ ინდივიდუალურ აზრს ვთქვით. კი ბატონო, ჩემი ინდივიდუალური აზრი არის ის, რომ ჩვენ ევროპელმა დასავლელმა პარტნიორებმა ძალიან დიდი შრომა ჩადეს ამაში, ფაქტიურად საქართველოსთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი ისტორიული მომენტი იყო ის, რომ პრეზიდენტი მიშელი ესტუმრა საქართველოს ამის თანაშეთანხმება დაიდო. უპრეცედენტო შემთხვევა მოხდა, როდესაც ევროკავშირმა გამოისყიდა ნიკამელია ტყვეობიდან ქართული ოცნების. ამიტომ ძალიან ბევრი შრომა ჩაიდო დასავლეთის მხრიდან საქართველოს პირდაპირ მნიშვნელობით გადარჩენაში. ასე რომ ჩემთვის ეხლა ამაზე წიღლის კრა და უარის თქმა ზოგადად ჩვენ პარტნიორებთან ამ ამისთან
თანამშრომლობაზე იქნება საკმაოდ მტკივნეული, იმიტომ რომ მე თუმცა თქვენი რადიკალურად განწყობილი ამომრჩევლის ხარდაჭერის დაკარგვა ვის საფრთხეც არის, ხო? მე ვიცი. ეს არის დილემა. თუნდაც სოციალური ქსელიდან რომ თქვენი ამომრჩევლის ნაწილი არის ძალიან უარყოფითად განწყობილი თქვენი პარლამენტის შესვლის პერსპექტივისად. ამიტომ ჩვენ სწორედ უნდა აუხსნათ ჩვენ ამომრჩეველსაც, რატომ არის მნიშვნელოვანი ჩვენი შესვლა ან არ შესვლა და ამაზე რადგანაც ვლაპარაკობთ ახლა დახურულ კარს მიღმა, ძალიან რთულია ამ ეტაპზე აუხსნა ჩვენს ამომრჩეველს, თუნდაც რადიკალურს, რატომ შევალთ ან არ შევალთ, რატომ მოვაწერთ ან არ მოვაწერთ. ამაზე ჩვენ თუნდაც ჩამოვყალიბდეთ, იმიტომ რომ ნიკა გუშინ წინ გამოვიდა და რაღაც ადაპტაციის პერიოდსაც ვაძლევთ, იმიტომ რომ საკმაოდ ესეთი რთული სამითვე გაატარა რა ციხეში და არ არის მარტივი ხო ფსიქოლოგიურადაც გადმოერთო უცებ და ისევ ამ პროცესში ესე აქტიურად ჩაერთო, მაგრამ ნუ ხედავთ რომ არ ჩერდება არც ერთი წამი და ეს ენერგია ახლა რაც დააგროვა ამ თვეების განმავლობაში ისევ უკან დაგვებრუნა და ამ ეტაპისთვის ვლაპარაკობთ, მაგრამ ნუ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან ჩამოვყალიბეთ როგორც სანდო პარტნიორი, იმიტომ რომ ქართული ოცნება მათთვის არ არის სანდო პარტნიორი და მათ აუცილებლად ჭირდებათ რომ სანდო პარტნიორები ყავდეთ საქართველოში. ეს არის ძალიან პრინციპული იმისათვის რომ ამის გამო თქვენ შეიძლება რაღაცებზე თვალი დახუჭოთ რაც არ მოგწონდათ თავიდან ან ფლატისი არ გამოვიდა როგორც თქვენ ისურვებდით. ის რაც შეეხება ამნისტიის კანონს, ეს იყო და დარჩება ჩვენთვის მიუღებელი იმ სახით როგორც საქართველოს როგორც ქართული ოცნება ცდილობს ამის გაправებას, ლეგიტიმაციის მიცემას, ამიტომ ამაზე ფაქტიურად ჩვენი პოზიცია იცით და ეს პოზიცია ასე დარჩება. ყველაფერ დანარჩენზე მე არ ვთვლი რომ იქ არ უნდა იყოს ჩვენი მონაწილეობა, არ უნდა მივიღოთ ეს შეთანხმება ისეთი სახით როგორც არის. გარდა ამნისტიის ნაწილისა და ძალიან მნიშვნელოვანია, ახლა დიდი სიამოვნებით მივიღებდი მეც მონაწილეობას ამ განხილვებში. საარჩევნო კი ბატონო, და უამრავი თემა არის, რაც არის გამოსასწორებელი, რაზეც არის ძალიან ბევრი სამუშაო ჩასატარებელი და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ამ პროცესში ვიყოთ ჩართულები, იმიტომ რომ მე არ მინდა რომ გვერდიდან უყურებდე როგორ მიმდინარეობს ცვლილებები, რომელიც აისახება მომავალში ქვეყნის ინტერესებზე, ქვეყნის მომავალზე, ხო და ქვეყნის სტრატეგიაზე და ამაში მე მონაწილეობას არ ვღებულობდი, მაშინ როდესაც მომეცა საშუალება რომ ამაში მონაწილეობა. თქვენი ერთი ხმა მართალი არ ხართ პოლიტსაბჭოს წევრი, მაგრამ პარტიაში თქვენი ერთი ხმა ამის სასარგებლოდ იქნება, რომ თქვენ შეუერთდეთ ამ პროცესს. კი ბატონო, აუცილებლად. ერთი ადამიანის აზრი. ანა, რამდა კითხოთ, ანუ ყველაზე დიდ პრობლემად აი ეხლა შემდეგ პროცესში რა გესახებათ? ერთი რომ ამნისტიის პროექტი ალბათ იქნება დიდი ნებათაღელვის საგანი ხვალიდან. უკვე იწყებს ხო პარლამენტი მუშაობას და აი ამას როგორ ხედავთ თქვენ, იმიტომ რომ აი ოპოზიციის ხელმომწერი ნაწილის მხრიდან ისმოდა რომ შეცვლის ოცნება, ესე არ გავა როგორც მას უნდა. საარჩევნო კოდექსში მოკლედ რომ გითხრათ რომ ანუ წავა თუ არა ყველაფერი თქვენი აზრით შეთანხმების მიხედვით მართლმსაჯულების რეფორმაზე ვერ გეკითხებით სიმართლე რომ გითხრათ, იმიტომ რომ თალკე მოვალ მაგაზე სასაუბროდ იცით ჩემთვის როგორი ძენად რაღაცა დროში გაწელილი თემაა და თან იქ ძალიან ბევრი ნიუანსია და ისიც არ ვიცი საერთოდ ეს რამდენად საფუძვლიანად რამეს შეცვლის, ამიტომ მოდი გამოვტოვებ ახლა ამას და ეს არ არის რაღაცა პრესერად სამუშაო თქვათ უახლოეს თვეებში და ბოლოს კითხავთ აუცილებლად აი ადგილობრივზე როგორ უნდა გავიდეს ოპოზიცია, მაგრამ მოდი აი ჯერაც ჩამოვთვალოთ იმ საკითხებზე. როგორ არ მოგიდგენია შეთანხმების მიღწევა და გაქვთ არა იმედი რომ აი თვითონ პროცესშიც მე არ ვიცი დასავლეთის მონაწილეობა ჩანს, იმიტომ რომ თუნდაც ჰარცელის სტუმრობები პარლამენტში როცა რაღაცა დაიძაბება, თქვათ ელჩების აი ესეთი ოდიშთა ჩასაფრებული პოზიცია რომ როგორც კი რაღაცას მიიღებს ქართულის ეს მყისერი რეაქცია, მყისერი განცხადება. სამ საათში დაიდო შეერთებული შტატების ძალიან კაფიო ვიტყოდი დიპლომატიურ კონტექსტს გაცენილი, ხო ეს შემთხვევით არ ხდება ცალი. როგორ მიდის ეს პროცესი თქვენ როგორ ხედავთ, გითხარით თუ შეიძლება? დიახ. Ну, პირველ რიგში რა არის თავარი გამოწვევა, რომ გითხრათ, ეს არის ის რომ ამ მე მგონია რომ ზოგადადაც, მაგრამ ამაზე ხა ამ ეთერში არ მინდა, ბოლო თვეების განმავლობაში განსაკუთრებით პოლიტიკა დაშორდა მოქალაქეს და ეს არის სერიოზული, ძალიან ძალიან სერიოზული პრობლემა. ამიტომ ჩემი აზრით მთავარი ამბავი არის ახლა რა და მე ჩემთვის პირველი საარჩევნო კამპანია იყო ყველა მოქალაქე და ყველა მოქალაქესთან შეხვედრა მახსოვს წამობრივად და წუთობრივად. და მთავარი აღქმა რაც მქონდა და ვფიქრობ რომ ძალიან სწორი
იყვნენ მოქალაქეები, იყო ის, რომ გახსენ პოლიტიკოსებს, ახლა მე პირველად ვიყავი და არ მომემართებოდა, მაგრამ ზოგადად პოლიტიკოსებს მოქალაქეები არ ახსენდებათ მხოლოდ არჩევნებამდე ორი თვით ადრე. და ამას ამბობდა სხვადასხვა ადამიანი, ოპოზიციურად განწყობილიც, სახელმწიფო, ანუ ძალიან სერიოზული აღქმა იყო, ვფიქრობ ლეგიტიმური აღქმა, იმიტომ რომ ჩემთან როგორც ამობრჩევდნენ, არასდროს არც ერთი პოლიტიკოსი არ მოსულა მათ შორის გარდაგარდა. აღარაფერს ვიტყვი იმას, რომ უამრავი თემა, რომელიც მე როგორც მოქალაქეს მაწუხებდა, არასდროს არ გამიგონია პოლიტიკური ტრიბუნიდან გაჟღერებული, გადაწყვეტილზეც აღარ ვიტყვი, ხო? ეს არის რეალური პრობლემა და მე ვფიქრობ, საერთოდაც ჩემი თაობის და ჩვენი თაობის ამოცანა პოლიტიკაში არის სწორედ ეს, რომ ადამიანებმა დაიჯერონ და დაინახონ, აი ახლა ამ პარლამენტზე არ არის საუბარი, ზოგადად სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ უზარმაზარი უნდობლობა და რატო არის ნინო უნდობლობა, იცით? იმიტომ რომ ის სახელმწიფო ინსტიტუტები არ ემსახურება კონკრეტულ მოქალაქეს. არც ერთი. კი ბატონო, გასაგებია. უბრალოდ ეხლა ეს გწოლა ზელვადიანი, მაგრამ ამას ჭირდება ყოველდღიური მუშაობა. ყოველდღიური მუშაობა სჭირდება ამას. და ჭირდება კომუნიკაცია ადამიანებთან და ფიქრი იმაზე, როგორ უნდა აქ და ახლა პრობლემები როგორ ადამიანებს ეს როგორ უნდა გადაიჭეს. ამის ბევრი მაგალითია და მე ვფიქრობ, რომ ყოველდღიურად მოქალაქეები დაინახავენ ამას, ბატონო, ჩვენი საპარლამენტო მუშაობა. კონკრეტულ თემებზე ვისაუბროთ, რამდენად გვექნება უკეთესი არჩევნები და ამნისტიის პროექტი ბოლო-ბოლო როგორი აღმოჩნდება, იმიტომ რომ თქვენი რეპუტაცია დიდწილად არის ამაზე დამოკიდებული, ამაში ალბათ მეთანხმებით, ხო? გეთანხმები, რომ ზოგადად ამ შეთანხმების შესრულება არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. თუმცა მაშინაც თქვიდა დღესაც გავიმეორებ, ჩემთვის არის მესამე ხარისხოვანი პარტიულად რას მოვიგებ და რას წავაგებ. თავი არის, რომ ჩვენი სახელმწიფოს ფუნდამენტი ცოტა მაინც გამყარდეს მეტად, იმიტომ რომ მე სიმართლე გითხრათ, ამაზე საუბარობთ არ მოსულა, მაგრამ 21 წლის ასაკში პირველი სამუშაო მივიღე ბრიტანეთის დედაქალაქ ლონდონში 21 წლის. და სულ მაქვს შესაძლებლობა რომ წავიდე და ვიცხოვრო უკეთეს უფრო დალაგებულ ქვეყნებში, მაგრამ არ მინდა, ხო? დარწმუნებული ვარ თქვენც ესე ვიკრო. მე გეკითხებით ამნისტიის პროექტი. ზოგადად ამ შეთანხმებაზე ვთქვი. ეხლა რა შეიძლება ამნისტიის თემას ხო არ ეხება მხოლოდ ძალიან მნიშვნელოვანია. მაგას ვამბობ, ამიტომ როცა საკითხი ასე ისმება რომ თქვენი რეპუტაცია ან პარტიული დაზიანდება, არ მომწონს მე საკითხის ასე დასმა. ჩემი რეპუტაცია დაზიანდება თუ არ დაზიანდება? რეპუტაცია შეიძლება დაზიანდეს. მე მნიშვნელოვანია რომ საკითხი გამოვიდეს, ხო? ირონული შეიძლება დაზიანდეს თუ მაგრამ ეს არ არის ჩემთვის სახე. ხო, მაგას გეუბნებით, მე ჩემი პიროვნულიდან კი აბზობა. არის თუ არა შანსი, რომ ოცნების პროექტი შეიცვალოს, ასე ეკითხოთ პირდაპირ. რა თქმა უნდა, შანსი არის კი არა, ეს არის საკითხი, რომელზეც ჩვენ ახლა ყველამ უნდა ვიბრძოლოთ. ეხლა ამნისტიაზე ორი სიტყვა, ხომ? დღეს მთავარი პრობლემა 20 ივნისის მოვლენებთან მიმართებაში არის ის, რომ სიმართლე არის მიზან მიმართულად ჩაფრცხული. Ну, ოცნების прокуратура მე ორი წელი ამაზე იმუშავა. ამიტომ მანამ სანამ ჩვენ საერთოდ დავიწყებთ რაიმე სამართლებრივ რეაგირებაზე საუბარს, მთავარი ამოცანა არის სიმართლის ზედაპირზე ამოტანა. ამისთვის დავსვით ჩვენ ინიციატივა საგამოძიებო საპარლამენტო კომისიის შესახებ. თუმცა ეს ხო არის გრძელვადიანი პროცესი? არანაირი გრძელვადიანი არ არის, ეს არის ძალიან მოკლევადიანი პროცესი, გეტყვი. შექმნა და შემდეგ გამოძიება. ხო და ნინო, რატო არის პრობლემა? სადგვეჩქარება. და ამისთვის რა უნდა? ერთი მოსმენა, მეორე მოსმენა, ვიცით ოცნებამ როგორ იცის დაჩქარებული მოსმენა. დაჩქარებული თეს არის, არის დაჩქარებული ფაქტია და უბრალოდ ნუ ვილაპარაკებთ იმაზე, რაც არ ხდება, ხო? დაჩქარებული წესით ეს პროექტი ვერ განიხილება, ჩვეულებრივი წესით განიხილება. ეხლა რა შეეხება საგამოძიებო კომისიას? ჩვენ ამ საკითხს საპარლამენტო ფორმატში დავსვამთ და მე მგონი რომ ეს საკითხი იქნება მათ შორის ძალიან მრავლისმთქმელი, იმიტომ რომ ადამიანები რომლებიც გარკვეულწილად აქტიურობდნენ ოპოზიციის დამუნათებაში, ვერ ვნახე იგივე აქტიურობა სიმართლის ძიების მხარდაჭერაში. ჩემთვის ეს ცოტა გავგებარი იყო, მაგრამ იმედია რომ ეს კოლეგებს გულისხმობთ, მაგალითად ნაციონალურ მოძრაობას. იმედია რომ ეს არის უბრალოდ ნაკლები ინფორმატიულობა კომისიის შესაძლებლობთან მიმართებაში და როგორც კი ეს საკითხი გახდება მეტად ინფორმატიული, მას ექნება მეტი მხარდაჭერა. ხა რატო დაიწყე საუბარი ორწლიან ვაკუუმზე სიმართლის დადგენაში? ერთი წუთი რომ გვერდზე გადავდოთ ამნისტიის პროცესი, ხომ? ჩვენ როდესაც ადამიანელი არჩევნებით მიბალთ ხელისუფლების ცვლილებამდე და მეორე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ახალი ხელისუფლება დაიწყებს მუშაობას რეალური სასამართლო და პროკურატურის რეფორმისთვის, რამდენიმე წელი ხო დასჭირდება ამ ამბავს. შეიძლება დავდგეთ ასეთი რეალობის წინაშე, რომ ყველას გვინდა 20 ივნისის საქმეების გამოძიება, მაგრამ მტკიცებულებები განადგურებულია. რა ვშვებით მე?
რას ვაკეთებთ? ანუ თქვენ ამბობთ, რომ ამ საგამოძიებო კომისიამ ახლავე უნდა მოიპოვოს მტკიცებულებები? ამიტომ საგამოძიებო კომისია, რომელიც სიმართლეს დაადგენს და მტკიცებულებით სტანდარტს შექმნის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე არ ვიცი რა შეიძლება იყოს არგუმენტი იმისა, რომ მტკიცებულებები დავიჭიროთ დაკრობისგან. მოდი ქალბატონი ნონა ვკითხოთ კომისიასთან დაკავშირებით, თუ არა თქვენ რომ ეს არის ეფექტური? Თუ უბრალოდ ლელომ ეს რაღაცა რთული სიტუაციიდან გამოსავლად მოიგონა რაღაცნაირად? არა, არ არის ეს არაფერი მოგონილი. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან რეალურია, იმიტომ რომ რეალურად ერთის მხრივ ეს გვაძლევს საშუალებას, რომ სრული ილუსტრაცია მოვახდინოთ ქართული ოცნების. ეს არის პატარა ტაქტიკური სვლებით, თუ მოუგებთ ამ სიბოროტეს. სხვანაირად ჩვენ ამათ ვერ მოუგებთ. ეს არის პირველი ამის რეცეპტი, არის ოპოზიციის ერთიანობა. მეორე, ამისთანა ტაქტიკური სვლებით აუცილებლად ამათი საბოლოო ჯამში ჩამოშლა და იმ ნიღბის ჩამოხევა მათთვის, რაც შექმნილი აქვთ, იმიტომ რომ ეს არ არის დემოკრატიული ხელისუფლება და ეს მოგცემს იმის საშუალებას, რომ ჩვენ ღიად და საჯაროდ გამოვიტანოთ რეალურად რა მოხდა იმ დღეს და ქართულოცნებას მოუწიოს პასუხების გაცემა. მიუხედავად იმისა, რომ ეს შეიძლება მოხდეს პოსტფაქტუმ და ქართულმა ოცნებამ ძალიან დააჩქაროს ამნისტიის კანონის მიღება, მაგრამ ეს საქმე რომ უნდა იყოს გამოძიებული და მოსახლეობას, რომელსაც ძალიან დიდი ინტერესი აქვს ამ საქმის მიმართ, აქვს უფლება, რომ იცოდეს რეალურად რა მოხდა იმ დღეს, ეს იქნება ერთ-ერთი საშუალება იმისათვის, რომ ქართული ოცნების წინააღმდეგ ჩვენ დავიწყოთ ბრძოლა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ჩვენ დასავლელ მეგობრებსაც ვაჩვენოთ, რომ რეალურად ქართულ ოცნებას რა სახე აქვს. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ეს მტკიცებულებები ხო გააქრო ქართულმა ოცნებამ. მაშინ რაც შეიძლება მალე უნდა შეხვედროთ პარლამენტში და დაიწყოთ ამ კომისიის შექმნა, რომ თქვენი ხმების გარეშე ეს ვერ გამოვა. აუცილებლად და ამიტომ ვარ მომხრე, რომ ჩვენ გამოვიყენოთ ეს ტრიბუნაც იმისათვის, რომ აი ამისთანა სვლებით ჩვენ ქართული ოცნება დავამარცხოთ. კი ბატონო, საინტერესოა. ამავე დროს როგორც იურისტმა შეშე თუ მე ალბათ იქნება ეს თემა და ცალკე შემიძლია კიდე მოვიდე, მაგრამ ეხა არასწორად არ მინდა ინტერპრეტირდეს. ქართულმა ოცნებამ რომ მიიღოს ის ვერსია და ეს მათთვის მე ნათქვამი მაქვს სამუშაო შეხვედრებზეც. რომ მიიღოს ის ვერსია, რომელსაც ახლა გაუკეთა ინიცირება, ხომ? ნინო, ეს როგორც იურისტმა სრული პასუხისგებლობით მინდა განვაცხადო, რომ აბსოლუტურად კიდევ უფრო დაარწმუნებს და გზას გაუხსნის სტრასბურგის სასამართლოს, რომ უზარმაზარი დარღვევები დაინახოს ამ საქმეში და საქმე მობრუნდეს და აქ როცა დახვდება ნორმალური მართლმსაჯულება, თავიდან დაიწყოს გამოძიებები. ამის როგორც პროფესია აზრს კარგავს და აქტუალობას კარგავს. რა თქმა უნდა, მე რატო ვიძახდი და სამწუხაროდ ზოგმა ვერ გაიგო, ზოგმა არ უნდა რომ გაიგოს, რატო ვიძახდი მე, რომ საერთაშორისო სამართლის სტანდარტებით აქ შებოჭილია ხელისუფლება? სხვა შორის ამ დარგში ბევრი მაქვს ნამუშევარი. მე უნივერსიტეტში არ ვარ, თუმცა ვერ შეგეკამათებით ამაზე დეტალურად, მაგრამ ასეთი კონვენციური შეზღუდვები აქ არის მეორე ხარ. მეორე ხარის ხოვანი კი არა. არის ასეთი მოსაზრება, იმიტომ რომ შეიძლება ზუსტად ანალოგიური დანაშაულად არ გასახდეს კონკრეტული დანაშაული, მაგრამ იყოს ძალიან ძიმე. ესა, ნინო, კონვენცი მე მივხვდი ახლა ამ დებატებს, რასაც უყურებდი, რომ ადამიანებს საერთაშორისო სამართალი გონიათ სამწუხაროდ ბეზელუშკა, რომელიც უნდა დადო ვიტრინაში, რომ ეზობას მოაწონო თვალი. და სინამდვილეში საერთაშორისო სამართლის შეზღუდვა რას ნიშნავს სახელმწიფოსთვის? არა აქვს გააზრებული ბევრს, განსაკუთრებით ცხადია, რომ ხელისუფლება მაქვს ხედველობაში და მარტო ჩაწერეს წამების მუხლი და გონიათ, რომ ამით დაიცეს კონვენციის სტანდარტების სანსასაცილო, მაგრამ ამაზე კომიტეტებზე ვილაპარაკეთ. კი ბატონო, ცოტა დრო გვაქვს და მოკლედ ამ სრული პასუხისგებლობით ეს საქმე ვერ დაიხურება 22 ადამიანს გასაჩივრებული აქ სტრასბურგში. ქართული კანონმდებლობით ამნისტია კი არა, საერთოდ რო თქვან და დაგვავალონ, რომ დაივიწყეთ, ხმა არ მოიღოთ 20 ივნისზეო, საერთაშორისო ტრიბუნალი ამას არ მიიღებს და უკან დაბრუნდება ეს საქმე. არ ვიცი, ნახოთ, არ ვიცი, მოდი ვიცოცხლებთ იმედი, საარჩევნო კოდექსი გამოვტოვოთ ამ ეტაპზე და ბოლოს ვისაუბროთ იმაზე, რომ მოდის არჩევნები, რომელსაც აი მიხეილ სააკაშვილმა რეფერენდუმი უწოდა, სხვა ჯერს მიხეილ სააკაშვილი იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც თქვა, რომ უნდა შეხვიდეთ პარლამენტში მეორე დღესვე, ხო, უნდა ჩაერთოთ მუშაობაში და ეს რეფერენდუმი უნდა მოვიგოთ, ხო? რა არის თავარი? ბოლოს ამას კითხავთ, ამით მინდა რომ დავასრულოთ ჩვენი საუბარი. ვუსმენ ბევრ დავას კავაც საერთო კანდიდატობაზე, მელიას კანდიდატობაზე, თვითონ არ საუბრობს, სხვები საუბრობენ, ზოგს მოწონს, ზოგს არ მოწონს. თქვენ არ ერთვებით რაღაც საერთო კანდიდატურებთან დაკავშირებულ საკითხებში, თუმცა ანუ რა სტრატეგიით უნდა გავიდეს თქვენი აზრით? რა თქმა უნდა, ინდივიდუალურ აზრს გეკითხებით ოპოზიცია ადგილობრივ არჩევნებზე, რომ
მოუგო სოცნებას? Პირველ რიგში, რაც რა შეცდომებიც ჰქონდა წინა არჩევნებს ოპოზიციას, იყო ის, რომ ჩვენ პირდაპირ მნიშვნელობით ერთმანეთის დაჭმით ვიყავით დაკავებულები და მთელი ფოკუსი იყო. ახაც ხო იგივე პროცესი მიდის პრაქტიკულად? იც არ მიდის, ნუ რაღაც პატარ-პატარა ხმაური არის, მაგრამ ეს არ არის ძალიან ესეთი მტკივნეული ხმაური და მე ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში მივალთ იმ დასკვნამდე, რომ მხოლოდ ერთობით შევძლებთ ჩვენ ბიძინა ივანიშვილის დამარცხებას, ამიტომ ამ ეტაპზე ეს ნორმალური პროცესი ხო ყველა პარტიას თავის პოლიტიკური გეგმა აქვს და ხედვა, მაგრამ იმისათვის, რომ ჩვენ ჩამოვშალოთ ეს ხელისუფლება არჩევნების გზით, აუცილებლად უნდა შევინარჩუნოთ პოლიტიკური ერთიანობა. იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი რა გაგება, ანუ თქვენი გაგება როგორი ამ ერთიანობის, თუ შეიძლება მითხრა? ჩემი გაგება ერთიანობის არის ის, რომ ჩვენ არ არის აუცილებელი ერთიანი კანდიდატი ყავდეს. ამაზე შეგვიძლია მოვილაპარაკოთ ჩვენ აუცილებლად სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებთან. ჩვენი პარტნიორობა აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. ყოველ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს ერთიანობა და ერთმანეთის არ დაჭმის პოლიტიკა იყოს ჩვენი ერთ-ერთი მიზანი. აი იმისათვის, რომ ჩვენ ენერგია იმაზე კი არ დავხარჯოთ, რომ ერთმანეთს ვებრძოლოთ და ამოვაგოროთ, ვის რა გაკეთებული აქვს და რა დანაშაული აქვს და რომ გავაკრიტიკოთ ისინი 3%-იანები არიან თუ 1%-იანები. ამ შემთხვევაში პროცენტულობას მნიშვნელობა არ აქვს, მაშინ როდესაც ებრძვი ამხელა სიბოროტეს. აქ მხოლოდ ერთიანი ძალით და ერთიანი ხედვით და სტრატეგიით შევძლებთ ჩვენ ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლების ჩამონგრევას. სხვა გზა არ აქვს. თუ ჩვენ გადავერთეთ ეხლა და ვითამაშეთ ის თამაში, რაც ბიძინა ივანიშვილმა აქამდე გვათამაშა, ანუ ერთმანეთის დაჭმა გავაგრძელეთ და დაგვავიწყდა, რომ ჩვენი საერთო მტერი არის, ქვეყნის მტერი არის ბიძინა ივანიშვილი, ჩვენ ამ არჩევნებსაც წავაგებთ. ამიტომ ძალიან პრინციპულია და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ერთად ვიმუშაოთ იმისათვის, რომ ეს არჩევნები აუცილებლად მოვიგოთ. ქართულმა ოცნებამ ვერ მიიღოს 53%-ზე მეტი და შესაბამისად ჩაინიშნოს ვადამდელი არჩევნები. აუცილებელია, რომ ქართულ სახელმწიფოს ყავდეს კოალიციური მთავრობა და ერთპარტიული მმართველობა დასრულდეს. ეს უნდა ჩავაბაროთ ისტორიას, თუ გვინდა რომ ჩვენ როგორც სახელმწიფო გადავრჩეთ. ეს არის ერთადერთი გამოსავალი აქედან. არ შეიძლება საქართველოსში სამწუხაროდ, ჩვენ უკვე რამოდენიმე მაგალითი ქონდა, როდესაც გვაქვს ერთპარტიული მმართველობა, ყოველთვის არის იმის მცდელობა, რომ ჩაიგდო ხელისუფლება, უზურპაცია მოახდინო ხელისუფლების და ყოველთვის სამწუხაროდ ტრაგიკულად მთავრდება ეს საქართველოსთვის. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი იმისათვის, რომ საქართველოს შეძლოს და ჩამოყალიბდეს ძლიერ დემოკრატიულ სახელმწიფოდ და სინამდვილეში გავხდეთ ის ევროპული ქვეყანა, რომლისკენაც ძალიან დიდი ხანია მივიუტყვით, ხო? ერთადერთი გამოსავალი არის მრავალპარტიული მმართველობა, კოალიციური მმართველობა. კი ბატონო, ანა, თქვენ როგორ ხედავთ, არის თუ არა შანსი, რომ თვითდაზიანების და ერთმანეთის დაზიანების გარეშე მივიდეს ოპოზიცია ადგილობრივ არჩევნებამდე და რაღაცნაირად ის სტრატეგია თუ ტაქტიკა მაინც შეიმუშავოს, რომ ერთმანეთი არ დააზიანოს და საკუთარი თავი არ დაიზიანოს, რომ ის 60-ანაში ასრულოს, რაც არის 53%-ის ზე ჩაკეტვა ოცნების. კი, შესაძლებელიც არის და აუცილებელიც, მათ შორის არამხოლოდ ამ არჩევნებისთვის, თუმცა კრიტიკული არჩევნებია ცხადია და ძალიან დიდი სტრატეგიული ამოცანა გვაქვს შესასრულებელი. მე მგონი, ნინო, დამეთანხმებით, რომ საინტერესოდ ვითარდება, მიუხედავად აი რაღაცებისა, რომელიც არავის მოგწონს. ზოგადად აი ცოტა სხვა პლანში თუ დავინახავთ მოვლენებს, მე მგონი გარკვეულწილად პოლიტიკური ცხოვრება და პოლიტიკური კულტურა ესეთი ძერწება ამ ქვეყანაში, რომ ყველა ვხვდებით, რომ ყველაფერი მე მინდა და რაც არის, ხო, აი მაგალითად ახლა დღეს თავარი პრობლემა რა არის, რომ ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი აქვს ერთ პოლიტიკურ ძალას ჩაფრენილია და არ უშვებს. აი ცირედითაც არ უნდა გაუნაწილოს სხვას ძალაუფლება და ეს იწვევს მერე მთელ რიგს და იმას, იქამდეც კი მიდის ეს, რომ საიტი ვერააწყოს დღეს, რომ ადამიანები დარეგისტრირდნენ. რაღაზე ვლაპარაკობთ, ერთი ძლიერი წვიმა საჭირო, რომ ქალაქი პარალიზდეს, ხო? ანუ ეს იწვევს ამ ყველაფერს. აი ეს გაგიჟებული მადა, რომ ყველაფერს უნდა მართავდეთ და საბოლოოდ ვეღარაფერს ვეღარ მართავ ასეთ სიტუაციაში, ხო? ანუ ჩვენ ვიცით, რომ აი ასეთი რაღაც მე მგონი ეს ტოტალიტარული აზროვნების განსახიერება არის და თანდათან პოლიტიკური ველი იცვლება და ყველა ხვდება, რომ თანაარსებობა რაც არ უნდა იყოს რაღაცა განსხვავებები ტაქტიკური თუ ხედვითი თუ ღირებულებით, მთავარია რომ ვექტორული განსხვავებები არ იყოს ჩემი ხმარწმენით და დასავლეთში ვხედავდეთ საქართველოს მომავალს,
დანარჩენი ჩვენ უნდა ვისწავლოთ თანაცხოვრება, მიუხედავად იმისა, რომ გვექნება განსხვავება. ეს რატო არის მათ შორის ისიც მნიშვნელოვანი? პოლიტიკოსებს შორის პოლარიზება და უკიდურეს დაძაბულობა მერე გადადის ხალხზე და ეს ასუსტებს საზოგადოებას და ეს ხდის მას მოწყვლადს მათ შორის საგარეო საფრთხეების მიმართ, ნუ აქ არ დაგვაუწყდეს რუსეთი. ამიტომ თანაცხოვრება უნდა ვისწავლოთ, შეთანხმება უნდა ვისწავლოთ და ასე წავალთ წინ. მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. ანანაცლუშვილი, დონა მამულაშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები. გემშვიდობებით, კარგად.